რამდენიმე დღის წინ ჩვენ მძიმე ტრაგედიის მომსწრეები გავხდეთ, როდესაც 52 წლის დევნილმა კაცმა თვითმკვლელობით დაასრულა სიცოცხლე და ის კომპაქტური ჩასახლების ადგილას მაღალსართულიანი შენობიდან გადმოხდა. მისი თვითმკვლელობის დასაბუთება და ახსნა, რომელიც თავად მან, შემდგომში კი მისმა მეზობლებმა გაგვიზიარეს, იყო ამ კომპაქტური ჩასახლების ადგილას მცხოვრები დევნილების ძალიან მძიმე ყოფა. ეს კორპუსი ავარიულია, ძალიან მძიმეა იქ არსებული რეალობა. 2015 წლის დასკვნაც აჩვენებდა, რომ ეს ადგილი სიცოცხლისთვის და ჯანმრთელობისთვის საშიშია, თუმცა სახელმწიფომ ამდენი ხნის განმავლობაში დევნილების გამოსახლება და ღირსეული საცხოვრებლით მათი უზრუნველყოფა არ მოახდინა. ამ საკითხმა, გარდა იმისა, რომ დევნილთა ძალიან მძიმე სოციალური და ეკონომიკური ყოფა კიდევ ერთხელ დააყენა დღის წესრიგში, ზოგადად დევნილების მიმართ სახელმწიფოს პოლიტიკაზე აგვალაპარაკა და თემა, რომელიც ბოლო წლებშია მთლიანად არის გამქრალი საზოგადოებრივი და პოლიტიკური დღის წესრიგიდან და განხილვებიდან, ის კიდევ ერთხელ შემოიტანა. დღეს ჩვენი დისკუსიის ფარგლებში შევეცდებით, რომ ამ თემას კიდევ უფრო მეტად ჩაუღმავდეთ, დავსვათ საკვანძო კითხვები, თუ სად არის განსახლების პოლიტიკა, განსახლების საკითხების მიღმა რა არის ის ძირეული გამოწვევები, რომელიც იზოლებით გადაადგილებული პირების მიმართ პოლიტიკას აქვს, როგორია დევნილთა საზოგადოება, როგორია მათი განწყობები კონფლიქტის ტრანსფორმაციის თემაზე და ასე შემდეგ. ჩვენი დისკუსიის მონაწილეები არიან კაპიტანი იულია ხარაშვილი, რომელიც მის ორგანიზაციასთან ერთად წლებია სისტემურად მუშაობს მშვიდობისთვის, დევნილი და ომით დაზარალებული ოჯახების სოციალური მხარდაჭერისთვის, მათი წუხილების დღის წესრიგში დაყენებისთვის. ასევე ბატონი მალხასთორია, რომელიც ძალიან საინტერესო მკვლევარია და მათ შორის ის ახლა სადოქტორო თემას სწორედ აფხაზეთის თემაზე ამზადებს და ზურა წურწუმია, რომელიც მედია მკვლევარია და ის უკვე რამდენიმე წელია სოციალურ ქსელებს და მედიას აკვირდება და იმ წამყვან დისკურსებს თუ იდეებს, რომელიც არ ასე ვთქვათ ტრიალებს ამ თემების გარშემო და რომელიც ხშირად გავლენას ახდენს პოლიტიკურ დღის წესრიგზე. და პირველი კითხვა მინდა რომ კაპიტან იულიას დაუთმო, დაუსვა. ხო, ჩვენ ხშირად გვსაუბრია ხოლმე ამ თემაზე და ვსაუბრობთ იმაზე, რომ განსახლება არ არის ერთადერთი საკითხი, რომელიც დევნილებს აწუხებს და ძალიან ბევრი საკითხი საერთოდ არ დგება დღის წესრიგში, თუმცა აი ბოლო მოვლენების ფონზეც და ის სტატისტიკაც ხო, რომელიც გვაქვს, პრინციპში აჩვენებს, რომ განსახლება მაინც რჩება დევნილებისთვის ძალიან მნიშვნელოვან პრობლემას და მათი ნახევარი შეიძლება ითქვას, რომ სათანადო საცხოვრებლის გარეშეა დარჩენილი. თქვენი დაკვირვებები რა არის სად ვართ განსახლების პოლიტიკის მიმართულებით და ზოგადად ისტორიულად რა დინამიკა ქონდა და როგორ იცვლებოდა პოლიტიკები ამ მიმართულებით? დიდი მადლობა თამთა ამ შესაძლებლობისთვის, მოგესალმებით. მთლიანად ისტორიაზე თუ ვილაპარაკო, ძალიან გრძელი საუბარი გამოვა და ჩვენ შეზღუდული დრო გვაქვს. მაგრამ ვიტყვი, რომ ძალიან სამწუხაროა, რომ მხოლოდ სანამ ტრაგიკული ინციდენტი არ მოხდა სასტუმრო ქართლში, დევნილთა თემატიკა არ დაბრუნდა აი მეინსტრიმში, რაც თქვია, არც მასმედიის ყურადღებაში და არც სხვადასხვა სამთავრობო სტრუქტურების, იმიტომ რომ არსებობს, ამჟამად არსებობს დევნილთა სააგენტო, სააგენტო, რომელსაც ქვია დევნილთა ეკომიგრანტთა და საარსებო წყაროების სააგენტო. ესაც საინტერესოა, რომ თავიდან იყო კომიტეტი, 96 წელს ეს გადაკეთდა სამინისტროთ. სამინისტრო არსებობდა 2018 წლამდე და ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს იყო მესეჯი, რომ დევნილთა საკითხი მთავრობისთვის არის პოლიტიკურად, სოციალურად, ყოველნაირად ძალიან მნიშვნელოვანი. შემდეგ ეს შეუერთდა ჯანდაცვის სამინისტროს და ჩვენთვის ეს იყო მესეჯი, რომ დევნილებს ხედავენ როგორც სოციალურად მოწყლად ჯგუფს, და არა როგორც პოლიტიკურად აქტიურ და მნიშვნელოვან საზოგადოების ჯგუფს. და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. თქვენ როგორც ბრძანეთ, განსახლება არის ერთ-ერთი პირველი აუცილებელი, მაგრამ არასაკმარისი პირობა იმისთვის, რომ ადამიანი გრძნობდეს თავს ღირსეულად თავიან სამშობლოში. ამიტომ ვფიქრობ, რომ არის ასეთი გაგება, მდგრადი გადაწყვეტილება დევნილობის. ჩვენ გვაქვს საქართველოში, როგორც სხვა ქვეყნებში, როგორც ადრე იყო აზერბაიჯანში, როგორც არის მოლდოვეთში, უკრაინაში უკვე განგძრობითი ან გაჭიანურებული
იძულებით გადაადგილება, რაც ნიშნავს, რომ პრობლემა ისევ აქ არის, მაგრამ ყურადღება უკვე არის ნაკლებად, იმიტომ რომ არ არის ასეთი გადაუდებელი სიტუაცია, რომელიც დონორებისთვის და საზოგადოებისთვისაც იქნება ნათელი. სამწუხაროდ არ არსებობს ნათელი ასეთი ჩარჩო, როგორ უნდა იმუშაოთ დევნილებთან ასეთ პირობებში. საქართველოს მთავრობა თავის დროს აიღო ვალდებულება, ეს იყო დევნილთა მიმართ სახელმწიფო სტრატეგია, რომელიც 2007 წელს დამტკიცდა. მხოლოდ აი ხო ხედავთ აფხაზეთიდან ცხინვალის ქალაქიდან იძულებითი გადაადგილება მოხდა 91 წელს აფხაზეთიდან, 94 აი გუდაუთა პირველი იყო, გუდაუთის რაიონი 93-93 წელს. შემდეგ ჩვენ ჰქონდათ აი რამდენიმე მცირე ასეთი გადაადგილებები, მაგალითად 98 წელს, რომელსაც ჩვენ ახლა არ საუბრობთ, მიუხედავთ იმისა, რომ 30,000-მდე მეტი ადამიანი მაშინ იყო გადაადგილებული გარის რაიონიდან, და 2008 წელი. ჯამში გვაქვს თითქმის 300,000 ის საკრალური ციფრი, რომელიც თავიდან იყო დასახელებული 93 წელს, როდესაც აფხაზეთის ომი დამთავრდა. და სტატისტიკაც არ არის ძალიან ასეთი აკურატული. თუ ნახავთ სტატისტიკურ მონაცემებს ჯანდაცვის სამინისტროს ვებგვერდზე, საერთაშორისო სტრუქტურებში, ვთქვათ, იძულებით გადაადგილების მონიტორინგის ცენტრი ჟენევაში, უფრო მეტ ციფრს აძლევს, ვიდრე საქართველოს ხელისუფლება. 312 თუ 324,000 მე მგონი იქ არის მიცემული. იმიტომ რომ კონფლიქტის პირასოფლებიც ალბათ არის ჩართული ამ სტატისტიკაში. ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, პირველადი საჭიროება არის განსახლება, არის ღირსეული საცხოვრებელი. არა უბრალოდ განსახლება, არამედ ისეთი საცხოვრისის მიცემა, რომელშიც ადამიანი ადამიანურად იგრძნობს თავს. და ეს ზუსტად არის პრობლემა. პირველ წლებში, როდესაც ხდებოდა მასიურად კომპაქტურ ცენტრებში პრივატიზაცია, ხშირად ხდებოდა ან ის ქალები, რომელიც არ შემიძლია რომ ამაზე არ თქვა, ჩვენ ქალთა ორგანიზაცია ვართ, რომელიც პირველივე დღიდან იდგნენ მეტროსთან, იდგნენ კუთხეებში, იდგნენ პურს, იმისთვის რომ რაღაც პატარა კუთხე მაინც იყიდონ თავისი შვილებისთვის და გააფორმეს ეს კუთხე ან ეს სორო, ითვლება რომ ისინი დაკმაყოფილებულები არიან. თვითონ კრიტერიუმები და თვითონ სტრატეგია არის იმ ადამიანებზე, ვისაც არაფერი არ აქვს, ვინც არის ჯერ სახელმწიფოს ხარჯზე. და ამიტომ აი ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს კრიტერიუმები, რომელიც არსებობს და ძალიან ბევრი რამ იყო გაკეთებული და სამოქალაქო საზოგადოებაც აქტიურად მუშაობდა. სხვათაშორის დევნილთა სამინისტრო ერთ-ერთი იყო, რომელიც თანამშრომლობდა სამოქალაქო საზოგადოებასთან და არსებობს გარკვეული სტრუქტურები, მაგალითად სამეთვალყურეო საბჭო, და ჩვენ უცებ მოვითხოვეთ, რომ მოხდეს სამეთვალყურეო საბჭოს შეხვედრა, იმიტომ რომ ამ საბჭოში დონორებიც შედიან, სხვა სააგენტოებიც შედიან და ჩვენ ვფიქრობთ, რომ დევნილთა განსახლების და დევნილთა კეთილდღეობის და მონაწილეობის ჩართულობის საკითხი არ არის მხოლოდ დევნილთა სააგენტოს საკითხი. ეს არის სახელმწიფო საკითხი და უნდა იყოს შექმნილი უწყებათა შორისი კომისია, და ბევრჯერ ამაზე შემდეგ ალბათ ვილაპარაკებ. რაც ეხება განსახლებას, დაახლოებით 9000-ზე მეტი ჯერ დევნილებს სჭირდება განსახლება, და ჩვენ როგორც წესი ვსაუბრობთ ძირითადად იმ ადამიანებზე, ვინც ცხოვრობს ავარიულ შენობებში. და ასეთი შენობა ბევრია, ეს არ არის მხოლოდ სანატორიუმ ქართლი, თბილისშიც არიან ასეთი, აი გინდას თუ ქალაქი რო აიღოთ, უშბაც თვითონ თვით თბილისის ზღვაზეც არიან სხვა ცენტრები, მაგალითად თურბაზა, და არ დავასახელებ ყველა, მაგრამ რეგიონებშიც არის ძალიან რთული სიტუაცია. და ბოლო წლების განმავლობაში სააგენტო აქცენტი გააკეთა რეგიონებზე, წყალტუბოზე, ზუგდიდზე, იქაც არისო ყველაფერი კარგად განსახლების დროს, მაგრამ კორპუსები მშვენდება და მე მესმის, რომ სირთული არის და შეიძლება ამიტომ უცებ არ მოხდა პასუხი იმ მოთხოვნაზე. და ნამდვილად, როდესაც ინგრევა თავზე თავშესაფარი, ადამიანი უნდა მოითხოვოს და სასწრაფოდ უნდა იყოს მიღებული ზომები. და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს დროა, როდესაც უნდა დაჯდეს ხელისუფლება, სხვადასხვა სააგენტოები სამახალოქო სექტორთან და დევნილებთან ერთად, განიხილონ ეს საკითხი და მოიძიოს რესურსები ადგილობრივი, ან ძირითადად ეს დღეისთვის ეროვნული ბიუჯეტიდან ხდება და არა დონორების დახმარებით, და დონორების ჩართვაც ალბათ საჭიროა იმისთვის, რომ შეგროვდეს ისეთი თანხა, რომ ამ ავარიული შენობებიდან თანდათანობით ამ წლის განმავლობაში გავიყვანოთ ადამიანებს. დიდი მადლობა. მათ შორის, როცა სანატორიუმ ქართლის საკითხებზე საჯარო დისკუსიები იყო ცხელი, ჩვენ ნახეთ, რომ
კვლა საზოგადოების ნაწილის გამოხმაურება იყო პრობლემური დევნილების მიმართ. მე ჩემ ბავშვობის პერიოდიდანაც მახსოვს, რა იყო ის ენა და უკმაყოფილება, რომელზეც ქართული საზოგადოება თბილისებსა თუ შესაძლოა სხვა ქალაქებში ხო დევნილებზე საუბრობდა და სამწუხაროდ ისინი საკუთარ სამშობლოში რაც მარგინალიზაციის რაღაც ქვეშ მოექცნენ, ხო? თუმცა ნამდვილად აი ამ ძალიან მძიმე გამოცდილების მიუხედავად დევნილობისა ეს უკავშირდება ომის ტრავმას, გამოდევნის ტრავმას, საკუთარი საცხოვრების დაკარგვას, მიწის დაკარგვას, თუ შემდგომში ეკონომიკურ დეპრივაციას, თუ ძალიან მძიმე ყოფას, რომელშიც დევნილები ცხოვრობდნენ უკვე სხვა ქალაქებში, ხო? და მართლაც შეგვიძლია ვთქვათ, რომ ისინი ნამდვილად სოციალურ მოწყობა აქვთ მათ განცდილი. ამავდროულად მათ აჩვენეს ძალიან ძლიერი მედეგობა, ხო? და მათ მოახერხეს ერთის მხრივ გარკვეულწილად ამ დაბრუნების წარმოსახვის შენარჩუნება, იდენტობის დაცვა, ხო, და გადარჩენა აი ამ პირობებში. ხო, აი როგორია თქვენი აზრით მახას რაცნაირად აი დისკურსულად დევნილები, როგორც მოქალაქეები, როგორ არიან დანახულები და იცვლებოდა თუ არა ეს წარმოდგენები დროთა განმავლობაში თქვენი დაკვირვებით. მადლობთ საინტერესო შეკითხვისთვის. ეს მართლაც ჩვენს საზოგადოებაში, ჩვენს პოლიტიკურ თქვათ განცხადებებში თქვათ ოფიციალურ გამოხმაურებებში, თქვათ სტრატეგიებში, სამოქმედო გეგმებში საუბარია მატერიალურ დაკმაყოფილებაზე, განსახლებაზე. პარადოქსულია, რომ თქვათ საქართველოს კანონმდებლობა, თქვათ სამოქმედო გეგმები, დევნილების შესახებ სტრატეგიები შესაბამისობაშია მოსული თქვათ საერთაშორისო პრინციპებთან, დევნილებთან დაკავშირებით. თუმცა როგორც გაგოტუნა იულია ილაპარაკა, ამ მიმართულებით დიდი გამოჯობესება არ არის, გარკვეული ნაბიჯი იდგმება, მაგრამ ამის გარდა, რაც თქვენ აღნიშნეთ, არის უფრო ესეთი ფუნდამენტური თვითიდენტიფიკაციის საკითხი, ან როგორ არის მიღებული, თქვა, დანარჩენ ქართულ საზოგადოებაში დევნილი თემი, რა დამოკიდებულება მათ მიმართ, როგორ გზნობენ ისინი თავს აი ამ მშობლიურ უცხო გარემოში, თუ შეიძლება ასე ითქვას. მთავარი არის აქ სტერეოტიპიზაცია, თქვა, ნეგატიური სტერეოტიპები, ის რაღაცნაირად ლამის ფორმულასავით მიღებული დამოკიდებულება, რომ დევნილობა დაკავშირებულია სიდოხჭირესთან და სოციალურ გარიყულობასთან. ეს არა მარტო დამხტური საზოგადოების აღქმარი, არამედ აი რაღაცა სტრუქტურული ძალადობა დავარქვა, თუ გნებავთ ამას. თვითონ დევნილებიც იჯერებენ ამას, ან იზოლებული არიან აი სოციალური წმენხის ქვეშ იარსებონ და ეს თქვენ მედეგობა რო ახსენეთ, ეს მედეგობა არის სწორედ რაღაცნაირად რეზისტენტულობის გამოხატულება რეალურად და იმ პირობებში, როდესაც სოციალური ფაქტორები, ეს ეკონომიკური ფაქტორები არის სრულიად შეუსაბამო იმისთვის, რომ ეს მედეგობა ქონდეთ. ანუ ეს არის ფაქტორად თვით გადარჩენის სტრატეგია. მაგალითად დევნილ რატომღაც ესეთი აღქმარი, რომ უნდა იყოს მაინც და მაინც დუხჭირი, არ უნდა ქონდეს კერძო საკუთრება, მანქანა არ უნდა ქონდეს და ასე შემდეგ, ხო? თვითონ დევნილები რაღაც რამკვლევები რო ჩატარებული თვითონ სიღრმისეულ ინტერვიუებში თუ გამოკითხვებში ეს ადარდებდათ, რომ ჩვენ მაინც და მაინც თავიდანვე მიჩენილი გვაქვს ადგილი, რომ უნდა ვიყოთ აი ესეთ მარგინალურ და ეკონომიკურად დუხჭირ მდგომარეობაში. ამ ტრაგიკულმა შემთხვევამ კიდევ ერთხელ გამოვლინა ის ღრმად გამჯდარი სტერეოტიპული მიდგომა დევნილების მიმართ და რატომ ამბობ ამას? თქვათ, მეინსტრიმულ ზოგად ასე თქვათ დამოკიდებულებას თავი რო დავანებოთ, ისეთი ადამიანები, რომლებიც თქვათ საჯარო სახეებად ითვლებიან, რაცა რეაგირება ჰქონდათ ადეკვატური ამ ტრაგედიაზე და თავიანთ წოხილს გამოხატავდნენ, ახლა არ მინდა კონკრეტული ადამიანი დავასახელო, მაგრამ ზოგადად აი ეს თქვათ ამ კატეგორიის წრეებშიც კი გაისმა რაღაცა ესეთი თითქოს დაყვედრება, რომ აი ვინც ბინა მიიღეთ დევნილებმა, გამოდით და დაუდექით გვერდით იმ ქართლის ასე თქვას დევნილებს, რომლებსაც ჯერ კიდევ ეს ფუნდამენტური პრობლემა უდგათ, ასე თქვათ, და ვერ აგვარებენ ამ საკითხს. და აქ
თითქოს არაფერი გასაკვირი არ არის, რომ სოლიდარობისკენ მოუწოდო, ასე ვთქვათ, საზოგადოებას, მაგრამ მე მაინც აღსნერად ეს ექოსავით მომისმა ის დომინანტური დისკურსი, რომ დევნილი აუცილებლად არის ის, რომელიცაც იმანენტურად დამახასიათებელია, რომ ვიღაცის ბინის კარებს ამტრევებს, ან რაღაც შენობებში იჭრება, ან თქვათ მედიაში როგორც არის გადმოცემული ხოლმე, რომ რაღაცა დევნილებზე მედია სხვათა შორის გარკვეული თვალსაზრისით ცამხრევად წარმოაჩენს დევნილების პრობლემას, როგორც რაღაცა დუხჭირს, ან ისეთ ადამიანს, რომელიც იჭრება სხვის საკუთრებაში და მერე პოლიციელებთან არის შეხლა შემოხლა. რაღაც აი ამ დამოკიდებულების ექო მომესმა, თუნდაც აი ამ რამდენიმე საპატივცემო ადამიანის, ასე ვთქვათ, გამოსვლიდან, რომ აი თითქოს დაყვედრების რა ხება გამოდით, რომელიმ იმ ადამიანებს მოუწოდებს, რომლებაც რისხვაება გალხით შეიძლება ეს ბინები მიიღეს, მაგრამ მაინც დააყვედრეს, აი შენ ხარ ჩამოსული რაღაცნაირად, თითქოს არ გეკუთვნის ეს რაღაცა კერძო საკუთრება, რადგან შენი ტერიტორია იმ ტერიტორიაზე არ ხარ, რომელსაც თქვათ, რომელიც დატოვე. აი ეს სტერეოტიპები სამწუხაროდ ღრმად არის გამჯდარი ქართულ საზოგადოებაში. პოლიტიკაზე ჩვენ აღვნიშნეთ და ვილაპარაკეთ უკვე, მაგრამ მე მინდოდა ეს დამესრულებინა, ასე ვთქვათ, აი ეს მონაკვეთი იმით, რომ ეს სასტუმრო ქართში მომხდარი ტრაგედია არის იმ ადამიანების სასოწარკვეთილი რეაქცია, რომელთა ხმა არ ისმის, დევნილების ხმა არის თქვა დახშული, მათ არ აქვს საკუთარი სოციალური ფუნქცია, რომ საკუთამიანთი პრობლემები უშუალოდ მიიტანონ შუამავლობის გარეშე შესაბამის სტრუქტურებთან. არის არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც ძალიან დიდ საქმეს აკეთებენ, რაღაცნაირად მათი გასაჭირი მიაქვთ, მაგრამ თვითონ არ არიან იმდენად თვითორგანიზებულები, როგორც აი სოციალური ძალა, რომელსაც თვითონ შეუძლია თავისთავის რეპრეზენტაცია. არა როგორც რაღაცნაირად მუდმივად ხელგაწვდილი, დახმარების მოლოდინში მყოფი რაღაცა თემი, არამედ როგორც თქვათ აქტიური, ღირსეული, ასე თქვათ, თემი, საზოგადოება, რომელიც კი ბატონო, დროებით არ არის თავის სახლში არ არიან, მაგრამ აქვთ ღირსება და ეს ღირსება იქ არ დაუტოვებიათ. ხო, ვფიქრობ ამ თემას კიდევ დაუბრუნდებით. თუმცა დროსთან მინდა გადავიდა კითხვით, აი მახაცმაც ახსენა, თქვათ, მედია ინტერესი, მედიაში როგორ ჩანს ეს საკითხები გარკვეულწილად და ვიცი რომ შენს უკვე მრავალი წელი ამ კუთხით და კიდევ უფრო ფართად კონფლიქტის რეგიონების მართლებით აკვირდები საზოგადოებრივ განხილვებს, მედია განხილვებს და ასე შემდეგ. აი შენი დაკვირვებით როგორ იცვლებოდა ზოგადად მედია ინტერესი და მედიის მზერა დევნილების საკითხზე და რა არსებით ტენდენციები რა არის, რასაც შენ გამოკეთე, თქვა იგივე ეს სახეხატები, რაზეც მახაზი საუბრობდა, ხო, რომ ის ვისაც ხო რომ მუდმივად თითქოს იჭრება ან ზედმეტად და გადაჭარბებულად იბრძვის საკუთარი მატერიალური ინტერესებისთვის და შეიძლება ვიღაცას ართმევდე ეს ამით, ხო, რაღაც რესურსებს. ანუ ეს სახეხატები ასევე ჩანს მედიაში ან და პირიქით ამ თემს აქვს თუ არა პოზიტიური ხილვადობა, ხო, და ჩვენ როცა ვსაუბრობთ დევნილებზე, ხა ციფრებზე ვთქვით, მაგრამ ის ჩვენი საზოგადოები, ჩვენ ხო 7% და მეტია დევნილები, ანუ ის საკმაოდ დიდი ჯგუფია ჩვენს რეალობაში, ხო. მადლობა თამთა. დავამატებდი იმას, რაც უკვე თქვეს სტუმრებმა, მედია შექმნილი აქვს რამდენიმე პერსონაჟი დევნილებისგან. ეს არის პირველ რიგში ჯგუფი ადამიანების, რომლებიც მუდმივად სახელმწიფოს დახმარებაზე ცხოვრობენ და მისგან დახმარებას არათუ მოელიან, მოითხოვენ კიდევაც და მკაცრი ტონიც აქვთ. მეორე პერსონაჟი, ეს არის მოძალადე დევნილი, რომელიც იჭრება ნეიტრალურ უპატრონო ფარცში, ტერიტორიაზე იკავებს მას და შემდეგ უკვე აგრესიულად ესაუბრება პოლიციას, სახელმწიფოს, რომელიც კანონიერად თუ უკანონოდ ცდილობს მათი აი ამ ნაბიჯების აღკვეთას ან კანონის ფარგლებში მოქცევას. და კიდევ ერთი სახე დევნილის, ეს არის წარმატებული დევნილი, რომელიც თავის სფეროში არ აქვს მნიშვნელობა აი ამ სფეროს, როდესაც წარმატებას მიაღწევს, თუ აღმოჩნდა, რომ ის დევნილი არის, ხდება ამის ხაზგასმა, რომ აი ამ ძიმე ბავშვობის, ძიმე ახალგაზრდობის და აი ამდენი ბრძოლის შემდეგ მაინც მიაღწევა წარმატებას, განსაკუთრებით
საინტერესო ესეთი პერსონაჟი, როდესაც საერთაშორისო დონის წარმატებაზე არის საუბარი. 90-იანი წლებიდანვე სოციალური თემატიკა იყო ერთ-ერთი მთავარი, რაც ახასიათებდა აი ამ ჯგუფს და უფრო სწორედ რა კუთხითაც ხდებოდა აი ამ ჯგუფის გაშუქება მედიაში და ასევე რა კუთხითაც ჩვენ პოლიტიკური ელიტები უყურებდნენ აი ამ ჯგუფებს. ანუ ესენი იყვნენ ადამიანები, რომლებმაც დაკარგეს საცხოვრებელი ფართი. ან იძულებით დაატოვებინეს, ან მათ გაუნადგურეს ეს საცხოვრებელი ფართი. თუმცა ყურადღება თითქმის არ ექცეოდა და დღემდე ნაკლებად ექცევა მათ ფსიქოლოგიურ პრობლემებს, ტრავმებს, იმიტომ რომ სხვადასხვა თაობის ადამიანებს სხვადასხვა გამოცდილება აქვთ. ერთია, როდესაც თქვენ ხდებით დემილი 60 წლის ასაკში, მეორეა, როდესაც 5 წლის ასაკში და მესამეა, როდესაც თინეიჯერი ხართ, სულ სხვა კვალს ტოვებს ეს ყველაფერი თქვენზე. თუმცა მედიისთვის მთავარი პერსონაჟები აი ამ სამ ჯგუფში ტრიალებს და ნაკლები ყურადღება ექცევა უფრო სიღრმისეულ მსჯელობას. კიდევ ერთი პრობლემა, რაც აი ამ თემას ეხება, არის ის, რომ მედიაში, როგორც ტრადიციულ მედიაში, ასევე სოციალურ ქსელებში თითქმის არ არსებობს პლატფორმა, სივრცე, სადაც აი ამ ადამიანების პრობლემებზე ფუნდამენტური მსჯელობები, დისკუსიები წარიმართებოდა, სადაც უბრალოდ სახლის განადგურების და სახლის დაკარგვის მიღმა აი ამ ადამიანების სხვა პრობლემებზეც იქნებოდა მსჯელობა. აქ არ ვსაუბრობ იმაზე, რომ ესეთი დისკუსიები საერთოდ არ არსებობს, რომ არავინ ამას ყურადღებას არ აქცევს, იგივე სამოქალაქო სექტორი აქცევს, სახელმწიფოც აქცევს, ბუნებრივია. უბრალოდ ყველა ეს მოთამაშე და მედიაც თავისთავად ვერ ქმნის აი ამ თემებისგან საინტერესო მიმზიდველ მედია პროდუქტს, რომელსაც ეყოლება მაყურებელი და რომელიც უფრო მეტ სტიმულს მისცემს საზოგადოებას, რომ მეტ ყურადღება მიაქციოს და იმჯელოს აი ამ თემებს. მაგრამ როგორ ჩანს, აი თვითონ პოლიტიკურ დისკუსიებში, ან პოლიტიკურ განცხადებებში თუ აკვირდებოდი ამ ნაწილს, აი წლებიდან წლამდე თვითონ პოლიტიკური ელიტის წარმოდგენები როგორ იცვლებოდა? რა თქმა უნდა, იგივე აგვისტოს ომის ფონზე ეს თემა კიდევ ერთხელ ძალიან გაცოცხლდა და აქტიური იყო, მაგრამ შემდგომში ვხედავთ, რომ რაღაცნაირად ქრება ისევ საჯარო სივრციდან. პირველ რიგში, რაც თვალში საცემია, ეს არის, რაზეც ქალბატონმა იულიამ გაკვრით აღნიშნა, დევნილების რაოდენობა. ჩვენ გვახსოვს 90-იანი წლებიდან, რაც დევნილი საზოგადოება გაჩნდა ჩვენთან, აი ამ რიცხვებით манипуляция პოლიტიკური რიტორიკის ნაწილი არის. ზოგიერთი 9 მილიონსაც ამბობდა, ზოგიერთი 200,000, ზოგიერთი 300,000. ეს აჩვენებს იმას, რომ დევნილების რაოდენობა პოლიტიკური დისკურსის ნაწილი იყო იმ ხრივ, რომ ეჩვენებინათ, გადაეტანათ დევნილების პრობლემა როგორც ერთ-ერთი მთავარი, ასე ვთქვათ, კოზირი, როდესაც სახელმწიფო რუსეთს ან სეპარატისტებს უპირისპირდება და ცდილობს საერთაშორისო მხარდაჭერის მოპოვებას. ანუ სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, აქ სტატისტიკა უფრო მნიშვნელოვანია და რაოდენობა, ვიდრე ინდივიდუალური ადამიანები და მათი მდგომარეობა, იმიტომ რომ იგივე სახელმწიფო, რომელიც წლებია უკვე, ასე ვთქვათ, წუხს, რომ 300,000 დევნილი ყავს, ასევე წლებია წარმატებულად ვერ ახერხებს მათი პრობლემების მოგვარებას, რაც მიანიშნებს იმას, რომ მას არ შეუძლია, ან არ სურს, ან პოლიტიკური დაკვეთა არ აქვს, რომ ადამიანებზე მორგებული პოლიტიკა უფრო ეფექტურად გაატაროს. მეორეს მხრივ, თუ ჩვენ დააკვირდებით წინასაარჩევნო განცხადებებს, პროგრამებს და ასე შემდეგ, დევნილების თემა პირდაპირ არის მიბმული როგორც მათი ბინით უზრუნველყოფის თემასთან, ასევე დევნილების დახმარების რაოდენობასთან. და მთლიანად არის ეს თემა გადაჯაჭვული მათ სოციალურ პრობლემასთან. ხოლო ისეთი თემები, როგორც არის განათლებასთან ხელმისაწვდომობა, თავისუფალი მიმოსვლა, მათი უფლებების დაცვა და ასე შემდეგ, პოლიტიკურ დღესასწრიდან ამოვარდნილია და ამავე დროს ჩვენ ხედავთ კიდევ ერთ მთავარ პრობლემას პოლიტიკიდან გამომდინარე, რომ ჩვენი მედიის უკვე წლებია ერთ-ერთი მთავარი პრობლემა ეს არის ღრმა პოლიტიზირება და სწორედ პოლიტიკური დღესწრიდან გამომდინარე ერთი და იგივე
თემაზე მედიამ შეიძლება განსხვავებული რაკურსით მიაწოდოს ინფორმაცია საზოგადოებას. მაგალითად, თუ ავიღებთ პროსახელისუფლებო არხებს, ისინი აშუქებენ თუ როგორ გადასცა სახელმწიფომ ბინები დევნილებს, ხოლო ოპოზიციური არხები ამ დროს იმ ოჯახებს აშუქებენ, რომლებიც მოლოდინში არიან, იყვნენ მოლოდინში, ვერ მიიღეს და ისე მძიმე პირობებში ცხოვრობენ. მთლიანობაში მედია, რომელიც გამოხატავს პოლიტიკური მოთამაშეების ინტერესს, ნათლად აჩვენებს, რომ პოლიტიკურ ელიტებსაც და მთავარ მოთამაშეებს ჩვენ საზოგადოებრივ ცხოვრებაში დევნილების თემა ჭირდება მხარდამჭერების გასაზრდელად ხელისუფლებაზე ზეწოლისთვის და ეს ყველაფერი ხურდავდება შიდა პოლიტიკური მოხმარებისთვის. ჩვენ გარკვეულწილად განსახლების საკითხებს საუბრეთ ხო, რომ არსებობს ოჯახების მნიშვნელოვანი ნაწილი, რომელიც მოლოდინში ან ნაწილი, რომელიც არც არის ჩათვლილი, რომ ის მოლოდინშია და ფიქრობენ, რომ მათ უკვე აქვთ კარგი საკუთრება, მაგრამ თქვით, რომ სათანადო პირობები შეიძლება ამგვარად შეძენილ სახლები არ ჩავთვალოთ, რომ სათანადო დაღესაული საცხოვრებელია ხო ავარიულ შენობებზე. თუმცა ამავდროულად განსაკუთრებულად თქვენგან ვესმის ხოლმე ეს მოსაზრება, რომ ჩვენ დევნილები როგორც მხოლოდ ბენეფიციარები, რომლებიც გარკვეულ სოციალურ სერვისებს იღებენ, არ უნდა დავინახოთ და მნიშვნელოვანია მათი როგორც ჯგუფის საკითხების დანახვა კიდევ უფრო ფართედ, მათთვის პოლიტიკური აგენტობის მინიჭება, მათი მოსმენა, პოლიტიკური მონაწილეობა და ასე შემდეგ, ხო? მე ვთქვათ, აი დევნილებზე სხვადასხვა კვლევა ან მათთან საუბარიც ხანახან აჩვენებს ხოლმე, რომ თქვათ, აი სიტყვა ინტეგრაცია დევნილებისთვის ბოლომდე მისაღები არ არის, ხო? იმიტომ რომ პირველ რიგში, იმიტომ რომ ისინი ფიქრობენ, რომ ისინი მათ ისინი დომინანტური კულტურის წარმომადგენლები არიან და ამავდროულად ხო, ისინი დაბრუნების, საკუთარ მიწაზე დაბრუნების ამოცნებით თუ წარმოსახვით ცხოვრობენ და თუნდაც ახალი თაობა, ხო, აი ამ რომელსაც არასდროს ქონია ფიზიკური კავშირი დაკარგულ სახლთან თუ მიწასთან, ისინიც ამ წარმოსახვით იზრდებიან და ხშირად მათ საკუთარ საცხოვრებლად ან თუ საიდან არიან კითხვაზე, მათ შეიძლება უპასუხო, რომ ისინი, ვთქვათ, გუდაუთიდან ან სოხუმიდან არიან, მეხარი იმცა, რომ მათ არასდროს არ ვნახავთ თვალით ეს ადგილები, ხო? აი რა არის ის მთავარი გამოწვევები, რომელიც განსახლების მიღმა დევნილებს აქვთ და რომელზეც როგორც თქვით, თქვათ ზურას მოსაზრებაც ეს იყო, არ საუბრობთ. გავაგრძელებ ზურას აზრს. ძალიან მნიშვნელოვანია. თქვენ იცით, რომ რაც ჩვენ რამდენიმე ტალღა ჰქონდა დევნილობისა და პრაქტიკულად ყველა ტალღა, ანუ საერთაშორისო დეფინიციით დევნილება შეიძლება იყოს არა მხოლოდ ის ადამიანი, რომელიც კონფლიქტის და ომის შედეგად იყო გადაადგილებული, მაგრამ შეიძლება იყოს განვითარების პროექტები, სხვადასხვა მიზეზები. საქართველოში ეს არის მხოლოდ ომის შედეგად დაზარალებული ადამიანი და ეს ომი ტოვებს საშინელ კვალს, როგორც ფსიქოლოგიურ სიტუაციაში, ასევე ჯანმრთელობაზე. არც ერთი იყო რამდენიმე კვლევა ძალიან ასეთი შეზღუდული, რომელიც განსხვავებას აჩვენებდა ჯანმრთელობის სტატუსზე. მაგრამ ეს საერთაშორისო პრაქტიკიდან და ჩვენი გამოცდილებას გვიჩვენებს და ახლა ბატონი მახას რამდენიმე კვლევა აქვს გაკეთებული ძალიან სერიოზული და იმედი მაქვს, რომ დათანხმდება ჩვენს წინადადებებზე. ჩვენ ვფიქრობთ, რომ თავის დროზე 95 წელს შევარდნაძის მიერ იყო გამოცემული ბრძანება, რომ უნდა მოხდებოდეს საყოველთაო ფსიქოლოგიური რეაბილიტაციის პროგრამა დევნილებისთვის და ეს პროგრამა დაევალა ფსიქიატრიის ინსტიტუტს. ეს პროგრამა ჩავარდა, ანუ გაგება იმისა, რომ ტრავმა აქვს მიღებული საშინელი დევნილებს, მით უმეტეს აფხაზეთიდან უმეტეს დევნილს მოხვდა ამ გოლგოფით გზით გადასვლა სვანეთის გზით, სადაც ძალიან მხოლოდ ოფიციალურად 385 ადამიანი იყო დამარხული. ძალიან ბევრი кейსი იყო, როდესაც პატარა ბავშვები გარდაიცვალა, როდესაც ქალები, რომელიც ელოდებოდნენ ბავშვს და ვერ გაძლეს, ხანდაზმულები. ანუ ეს მართლა იყო გოლგოთაზე, ეს მეხსიერება ადამიანებში არის. ისიც რაც მოხდა ცხინვალის რეგიონში, ქალაქ ცხინვალში და შემდეგ ქართულ სოფლებში, ესე ძალიან დიდი კვალი დატოვა. და ყოველთვიური ცხოვრება კომპაქტური ცენტრის დასახლებაში, ან ჩვენ ყოველთვის კომპაქტურებზე ვსაუბრობ და ნახევარზე მეტი დევნილები ცხოვრობენ ისევ ნათესავებთან, მეგობრებთან და ითვლება, რომ ისინი კარგად არიან,
არიან კარგად, მაგრამ იქ კვლევაც არ ტარდება, იმიტომ რომ ძალიან რთულია ამ ადამიანების თქვათ იდენტიფიცირება, ძალიან ხშირად იცვლიან მისამართებს, იმიტომ რომ ერთ-ერთივე ნაცესავთან 30 წელს ვერ იცხოვრებ და არა ყველა საქს მიღებული ბინები და ეს ინტეგრაცია როგორც თქვენ ბძანეთ, მთლიანად არ მოხერხდა იმ ადამიანებისთვისაც, ვინც კერძო სექტორში ცხოვრობს. კერძო სექტორი ვამბობთ, იმიტომ რომ კომპაქტური ჩასახლება არ არის. და ფსიქოლოგიური მხარდაჭერა დევნილებისთვის ბევრჯერ იყო ჩადებული სახელმწიფო დოკუმენტებში. არსებობს ასეთი გეგმა, ჩემი საყვარელი გეგმა, რეზოლუცია 1325-ის განხორციელების გეგმა, სადაც მთავრობა აიღო გარკვეული ვალდებულებები კონფლიქტით დაზარალებულ დადევნილ ქალებზე და ახალგაზრდებზე. ხაზბუსმამ ასევე ახალგაზრდებზე, არამხოლოდ გოგონებზე, იმიტომ რომ მეორე რეზოლუციაც შემოდის 22-50. და იქ ფსიქოლოგიური რეაბილიტაცია ჯერ მეორე გეგმაში იყო, მერე მესამე გეგმაში იყო და არც ერთხელ არ იყო ეს შეტანილი ან სამოქმედო გეგმაში არსებობს, მაგრამ რეალური კონცეფცია შექმნილი არ იყო და რეალური დახმარება დევნილებისთვის მხოლოდ ხორციელდება სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციებით და ეს რას ნიშნავს? შეიძლება ერთ თემში სამი ორგანიზაცია მოვიდეს და მეორე და მესამე თემში არც ერთი. ანუ საყოველთაო ასეთი პროგრამა არ ყოფილა. ეს ნიშნავს, ახლა ნებისმიერი ფსიქოლოგი და ექიმი ეტყვის, რომ თუ ფსიქოლოგიური ტრავმა არ არის ბოლომდე გამკურნადი, ეს შეიძლება მოხდეს მისი სომატიზაცია, ანუ იყოს სისხლძარღვები, გულის დაავადებები, კუჭის დაავადებები, წყლული და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და პროფილი, დაავადებების პროფილი დევნილებთან 22 წელი უკვე მუშაობს შენი მობილური სამედიცინო ჯგუფი. განსხვავდება. განსხვავდება ჩვეულებრივი საზოგადოებიდან. და ისე ვარ ვიცი ბატონი მამხაზი თუ დათანხმდება თუ არა, ჩვენ პირველად კვლევებში, რომელიც ჩვენ აი ომის შემდეგ ვაკეთებდი, ჩვენი დასკვნა იყო, რომ კულტურაც იყო ცოტა განსხვავებული, იმიტომ რომ ზღვისპირა მცხოვრებ ადამიანებს უფრო ასეთი სიდიზმნამორსკა კულტურა არის და არა მხოლოდ კონტინენტალური და ამისი შერწყმა იქნებოდა ძალიან მაღალი. და ძალიან მაგარი, იმიტომ რომ განვითარებულ ქვეყნებში თუ ჩამოდიან ტოლვილები, დევნილები თავისი კულტურით, თავისი უნარჩვევებით და დევნილთა საზოგადოება აფხაზეთიდან უაღრესად მაღალი რეიტინგი ჰქონდა განათლების. 43% უნივერსიტეტის განათლებისა და PhD-ს, ანუ საკანდიდატოების. ეს მაშინ ადგილობრივ საზოგადოებაში ასეთი მაღალი პროცენტი არ ყოფილა. ჩვენ ნელ-ნელა ვკარგავთ ამ პოტენციალს, იმიტომ რომ შესაძლებლობა არ ქონდა, აი რაზეც ბატონი ზურაისაუბრა და ბატონ ამახასმაც ისაუბრა, არ ქონდა ჩვენ შესაძლებლობა, რომ მაღალი დონის უნარჩვევები გამოვიყენოთ. და ძირითადად იყვნენ ამაზე გადასულები ჩვენი პროფესორები და ჩვენი მეცნიერ მუშაკები და სოხუმში ძალიან ბევრი სამეცნიერო ინსტიტუტი იყო, მეც ასეთ ინსტიტუტში მუშაობდი. პრაქტიკულად ჩვენ არ ქონდა შესაძლებლობა, რომ გავაგრძელოთ ჩვენი მოღვაწეობა. ჩვენ გჭირდებოდა, რომ გადავარჩინოთ ჩვენი შვილები, ჩვენი ოჯახები, რომ რაღაცნაირად დაკვირდეთ აქ. და ამიტომ აი ბევრი წელი იყო დაკარგული. და ამიტომ აი ეხლაც ფსიქოლოგიური რეაბილიტაცია რჩება ძალიან მნიშვნელოვან საკითხად. მეოთხე სამუშაო გეგმაში, რომელიც დღე-დღეზე უნდა იყოს დამტკიცებული მთავრობის მიერ და კიდევ ერთხელ ხმამაღლა ვთხოვ, რომ სასტრაფოდ იყოს დამტკიცებული, ეს არის ქალები, მშვიდობა, უსაფრთხოება, ისევ არის შეტანილი ფსიქოლოგიური რეაბილიტაციის კონცეფციის შექმნა, განვითარება და მთავარია განხორციელება. რა თქმა უნდა, ფსიქოლოგიასთან ერთად სხვა საჭიროებებიც არის. თუ ადამიანს აძლევ ბინას და ეს უნდა გადავიდეს, თქვათ, იგივე წალტუბოდან, თქვათ, ფოთში რაც ხდებოდა, ან პირიქით, სად ხელახლა სჭირდება ინტეგრაცია, იმიტომ რომ კარგავს არა მხოლოდ სახლს. როგორც ჩვენ სოხუმში არ დავკარგეთ მხოლოდ სახლი, ჩვენ დავკარგეთ მეზობლები, მეგობრები, სამუშაო, ჩვენი წრე, კულტურა, ურთიერთობები, ანუ ეს მთელი კომპლექსი, რომელიც ძალიან რთულია, რომ აღადგინო უცებ. და ამაზეც უნდა იყოს მიცემული. 30 წელი გავიდა და რთულია ადამიანისთვის, ვინც არ არის თვითონ დევნილი, რომ იფიქროს, რომ 30 წლის შემდეგ ისევ ხტკივა და ისევ გვესმის და იგივე ტრავმის გადატანა ხდება ბაბუებიდან და ბებიებიდან შვილიშვილებზე. არა შვილებზე, არამედ შვილიშვილებზე. და ამიტომ ხშირად ახალგაზრდებშიც და ბავშვებშიც ეს ნათურაც არის სოხუმზე და ცინვალზე და ან ცოდნა არ არის და არის უკვე მიფები. მე ძალიან კარგად მახსოვს ჩვენ 12 წლის განმავლობაში ვუშვებით საბავშვო ჟურნალს დევნილი ბავშვებისთვის და აფხაზებისთვის და რუსებისთვის. თეცი წერო და
ერთმანეთთან წერდნენ წერილს. არაჩვეულებრივი პროგრამა იყო 12 წლის განმავლობაში რეგულარულად და ერთ-ერთი ბავშვის წერილი იყო ადგილობრივი ბავშვის. მე აფხაზეთში არასდროს არ ვარ ნამყოფიო, მაგრამ მეგობარი მყავს, რომელიც აფხაზეთში გაიზარდა ბავშვი წერს 10 წლის. მაგრამ ეს ომის შემდეგ და მე ახლა ვფიქრობ, რომ აფხაზეთი ასეთი ზღაპრული ქვეყანა მანდარინის ტყეებით, სადაც არაჩვეულებრივად ლამაზი ფრინველები დაფრინავენ, ანუ ესეთი ზღაპრული ქვეყანა უკვე გახდა აფხაზეთი, ჩვენთვის მართლა ზღაპრული ქვეყანა არის და ასე ჩვენ გვახსოვს, მაგრამ ესეც ყველაფერი უნდა მივიღოთ მხედველობაში და ეს რაც დღეისთვის ცოტა ხნით დევნილთა თემა გახდა აქტუალური, არ უნდა ისევ გაქრეს. გაჭიანურებული დევნილობა არ არის მხოლოდ საქართველოში, პრაქტიკულად არის მთელ ევროპაში. და ჩვენ ვცდილობთ, რომ ევთუშიც დავაყენოთ ეს საკითხი, გაეროშიც დავაყენოთ ეს საკითხი, რომ უნდა იყოს სპეციალური პროგრამები და სპეციალური ყურადღება იმ დევნილებისთვის, რომელიც არა მხოლოდ ერთი წლის შემდეგ, ომის შემდეგ არიან, არამედ რომელიც არ დაბრუნდნენ და ინტეგრირება ვერ მოხდა. ქავტონმა იულიამ ისაუბრა აი ამ განსაკუთრებულ გამოცდილებებზე, ხო, რომელიც დევნილ საზოგადოებას აქვს, ხო, კულტურაზე და ასე შემდეგ და აი მართლაც კითხვა რომ დავსვათ, როგორ შეიძლება აღწეროთ დევნილთა საზოგადოება, ხო, იმიტომ რომ მათ აქვთ ერთის მხრივ კოლექტიური ტრავმა, ხო, აქვთ გარკვეული კოლექტიური წარმოსახვა მათ მომავალზე, დაკარგულ მიწაზე, აქვთ საერთო გამოცდილება ეკონომიკური და სოციალური მარგინალიზაციის. ამავდროულად ისინი კომპაქტურად ჩასახლების ადგილებში ცხოვრობენ, აქვთ ხანდახან საერთო სკოლები, სადაც მარტო დევნილები დადიან, ხო, მთელი რიგი სტრუქტურები, რომელიც მათ ეს სპეციფიკურ საზოგადოებად აქცევს, ხო? აი რა არის ის ძირითადი სტრუქტურული მახასიათებლები, რითაც დევნილთა საზოგადოება როგორც ცალკე სოციალური ჯგუფი გამოირჩევა და რა სიტყვით ინტეგრაციის საკითხებზე ასევე? აი ამ კითხვას პასუხი რო გავცე, ისევ აი ამ სტრუქტურულ განსაზღვრელას, ვთქვათ, ფუძემდებარე ფაქტორებს უნდა მივაქციოთ ყურადღება. ერთ-ერთმა კვლევარმა თქვა, რომ დევნილების ყოფა არის დაყვანილი ნულზე. ეს რას ნიშნავს, რომ ადამიანები, რომლებმაც დაკარგეს არამარტო სახლი, როგორც გამოთქვა იულიამ აღნიშნა, არამედ დაკარგეს სამსახური, მეზობლები, მეგობრები, თელი მათი რეალური სიმბოლური სამყარო, რომლებშიც ისინი ცხოვრობდნენ, რომ იმ სამყაროში რეალიზებული იყვნენ და იყვნენ აქტიური, როგორც აღნიშნეთ, ეს სოციალური აგენტები, ჰქონდათ ის სივრცე, სადაც ახდენდნენ საკუთარი თავის თვითგამოხატვას და წარმატებებს ახსენებდნენ და ასე შემდეგ, ხო? ეს ყველაფერი ახლა არის ნულამდე დაყვანილი და რას ნიშნავს ეს? მათი მოთხოვნები, მათი სურვილები დაყვანილია მხოლოდ ამის ბიოლოგიურ, ასე ვთქვათ, ბაზისურ მოთხოვნებამდე. ხო, რა შემდგომარეობს ეს? ვთქვათ, ეს სტრუქტურების მხრიდან მათი აღრიცხვა, ასე ვთქვათ, სეგრეგაციული ინსტიტუტები, ეს პროგრამები, რომლებიც ინტეგრაციას კი არა, ისევ მათ მარგინალიზაციას უწყობს ხელს. ეს ყველაფერი მათ ამყოფებს იმ გარემოში, როდესაც ისინი ცხოვრობენ რაღაც ჩიხურ მდგომარეობაში და აი ბაზისური მოთხოვნებამდე არიან დაყვანილი. ეს არის, ანუ ერთგვარო მაგალითად, ეს არის თავშესაფარი, თავშესაფართო ძახი მე ამას, იმიტომ რომ ეს არ არის საცხოვრისი, რომ ისინი ვერ აღიქვამენ ჯერჯერობით ის სიმყარე, რაც ახასიათებს სახლს, რაღაცა მყარ საფუძვლებს მათ არ აქვთ ამის განცდა და ამის დაკარგვა ადარდებთ მათ ყველაზე მეტად. ეს არის რაღაცა ჰუმანიტარული დახმარებების ტირანიის ქვეშ უწევ ცხოვრება, ხელგაწვდილი და ამიტომაც ეძახიან დევნილებს მის ცხოვრებას ნუნამდე დაყვანილს. და მათი იდენტობა არის გარკვეულწილად აი ეს მათხოვრის იდენტობამდე დაყვანილი, ანუ იმ ადამიანებზე ვლაპარაკობთ, რომლებიც იყვნენ წარმატებულები, ღირსეული ადამიანები, ეხლა მათ აქვთ აი ეს ინდივიდუალური თავისებურება წართმეული. ამ თვითიდენტიფიკაციის, ანუ მათი რეალურ პიროვნული პროფილი აღარ აქვთ. აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი და ამიტომაც მე ვიტყოდი, რომ დევნილები ცხოვრობენ
ცხოვრობენ აწყოში, მათ წარმოული აქვთ აწყო. ისინი ცხოვრობენ რაღაც იდეალური წარსულსა და გაურკვეველ მომავალს შორის გამოკეტილები, იდეალური წარსული, რატომ აი ახსენეს აქ ზღაპრული აფხაზეთი, ეს არ არის უბრალოდ რაღაცნაირად წარმოსახვითი ფენომენი, არამედ ეს მანდარინის ბაღები, ეს ნარინჯისფერი რაღაცა სამყარო, მაგნოლია, ზღვა და ის ზღვისპირა ქალაქის კულტურა. ეს ყველაფერი იმდენად მძაფრი და ხელშესახებია და იმდენად რეალურიც უკვე იმდენად იდეალურ ფორმაში არის, ასე ვთქვათ, წარმოდგენილი და უცვად უწევთ, არა უცვად, ეს 30 წელი გრძელდება დაუმთავრებელ, დაპაუზებულ აწყოში ცხოვრება და მომავალი კიდე გაურკვეველია და ამიტომაც გამოკეტილი არიან იდეალიზებურ მეხსიერებასა და რაღაცა დისტოპიასა და უტოპიას შორის უწევთ, ასე ვთქვათ, არსებობა. და ამიტომაც ვეძახი მე მათ რაღაც აწყო წარმოულ თემს, რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანია, ჩვენ აწყოში უნდა ვიყოთ რეალიზებული, როგორც დევნილები, როგორც ადამიანები და სწორედ ამით უფლებაც არა აქვთ მათ, რომ რაღაცნაირად და იმ ბინებსაც აყვედრიან ხანდახან, რომელიც მიიღეს რაღაც წყალტუბოში, ან რაღაცა ტყიბულში, ან ფოთში, ან ბათუმში და რომელიც ხშირად არის ძალიან უხარისხოდაც გაკეთებული. აი ამ სიმბოლურ ძალადობასაც ჩვენ უნდა მივაქციოთ ყურადღება, მათი მეხსიერება, მათი მომავალი რამდენად შესაბამისობაშია ერთმანეთთან. ზურა, თქვენ მექნება შემდეგ კითხვა, აი წაღნ ვისაუბრეთ დევნილებია, როგორ არის დანახული თქვათ მედიაში პოლიტიკოსების მხრიდან, მაგრამ თვით რეპრეზენტაცია მათი როგორია თქვათ მედიაში ან საჯარო სივრცეში? მე ვიცი რომ არსებობს არაერთი სოციალური ჯგუფი, სადაც დევნილები გამოხატავენ საკუთარ წყუხილებს, ხო, ხედვებს. აი თავადა მათი თვით რეპრეზენტაცია როგორია? ხა იგივე ბატონი ზურაქირიას მაგალითი, ხო, პრინციპში ამ სასოწარკვეთის უიმედობის ყველაზე მძიმე გამოხატულებაა, ხო, სადაც აი თითქოს ძალიან მძიმე პასუხი მივიღეთ დევნილებისგან, ხო? მაგრამ ხო რაღაც უფრო დიდ ჯგუფში აი საჯარო დისკუსიების დაკვირვებით თქვენ თქვათ რა სიტყვით? პირველ რიგში თუ დავაკვირდებით ყველაზე პოპულარულ სოციალურ ქსელს Facebook-ს და იქ როგორ არიან დევნილები, წარმოდგენილები, რამდენიმე სახის ჯგუფი არსებობს, რო დავახარისხოთ. ეს არის ქალაქების გარშემო შექმნილი ჯგუფები, მაგალითად სოხუმელების ჯგუფი არსებობს, გაგრელების ჯგუფი არსებობს და ასე შემდეგ. არის რამდენიმე სოფლის გარშემო გაერთიანებული ჯგუფები. და არის, რა თქმა უნდა, ზოგადად აფხაზეთის თემატიკაზე გაერთიანებული ჯგუფები. ერთ-ერთი სახასიათო, რაც აი ამ ჯგუფებს აქვთ, არის ის, რომ ზოგიერთი აქტიური წევრი, მაგალითად აფხაზების დახურულ ჯგუფებში ანონიმურად არის შესული. მოგეხსენებათ, რომ იქ ძალიან მკაცრი რეგულაციები აქვთ, ცდილობენ, რომ ქართველები, განსაკუთრებით კი დევნილები, გარიყონ და არ მოახვედრონ თავიანთ შიდა პოლიტიკურ თუ სოციალურ ჯგუფებში Facebook-ზე, რაც აქვთ. და ეს დევნილები შედიან, იქაურ დისკუსიებს სურათებს უღებენ, კომენტარებს უღებენ და ერთ-ერთი აქტიურობა დევნილების საინტერესო და რითაც თავს ირთობენ, ასე ვთქვათ, არის სწორედ ეს, რომ აი ამ ინფორმაციას უზიარებენ თავიანთ დევნილ მეგობრებს, ნათესავებს თუ ნაცნობებს. და შემდეგ მიდის მსჯელობა იმაზე, თუ როგორი იყო კარგად, როგორ კარგად ცხოვრობდნენ ისინი ომამდე და ეხლა რა დღეში არის, რომ დაუშვათ, ელექტროენერგიის პრობლემა არის, ინფრასტრუქტურა არ არის, წყლის მომარაგება არ არის და ასე შემდეგ. არის კიდევ რამდენიმე სახის ჯგუფები, რომლებიც ყურადღებას აქცევენ აფხაზეთში კერძო საკუთრების გაყიდვაზე არსებულ განცხადებებს და იქ ადამიანები პოულობენ ძალიან ხშირად თავიანთ სახლს, რომელიც ან ისეთ იგივე მდგომარეობაშია, როგორც დატოვეს, ან დანგრეულია, გარემონტებულია, გადაკეთებულია, თუმცა ქუჩით, სურათებით და ყველაფრით ცნობენ. კიდევ ერთი საინტერესო ქცევა, რაც აი ამ დევნილ საზოგადოებას ახასიათებს სოციალურ ქსელში, არის თვითონ დევნილობის თემაზე შექმნილი ჯგუფები. აქ ეგულისხმება ის, რომ შეინიშნება რაღაც
კავშირები, ურთიერთობები ადამიანებს შორის, რომლებიც ცდილობენ, რომ დევნილი საზოგადოებისგან შექმნან რაღაც ან პოლიტიკური, ან საზოგადოებრივი ორგანიზაციები, ან ჯგუფები, რომ უფრო მეტად იყოს მათი უფლებები წარმოდგენილი, დაცული, ან საზოგადოებრივ ცხოვრებაში უფრო კარგად იყვნენ წარმოდგენილები დევნილები. Და აი აქ შეინიშნება გარკვეული პოლიტიკური ძალების აქტიურობაც, გარკვეული პოლიტიკური პარტიებისადმი აფილაციაც. თუმცა ჯერჯერობით ამ ეტაპისთვის არც ერთი პოლიტიკური ძალის მიმართ ღია მხარდაჭერა ესე არ იგრძნობა, პირიქით უფრო მეტად ხელისუფლების წინააღმდეგ ოპოზიციურად არიან როგორც წესი განწყობილები. და კიდევ ერთი თემა, რაზეც ძალიან ხშირად მიდის საუბარი, ეს არის მათი სოციალური პრობლემები, ბუნებრივია. ზოგჯერ ისეთ პოსტებსაც შეხვდებით, როდესაც ერთმანეთს ეკითხებიან, რომ მაგათაც ერთი და ორი დღე გავიდა და დევნილის დახმარება ჯერ არ დაიწყო, რამე ხომ არ გაგიგიათ. ეს მიანიშნებს იმაზე, თუ რამძიმე სოციალურ პირობებში უწევთ მათ ცხოვრება. ეს არის ის თემები, რაც მათ აინტერესებდა. თუ სტრუქტურულად შევხედავთ, ერთი მხრივ ისინი, როგორც ბატონმა მალხაზმა თქვა, აუცილებლად საუბრობენ ომამდე წასულზე, იმ ცხოვრებაზე, რაც მათ ჰქონდათ, და აქ აღსანიშნავია იმის ხაზგასმაც, რომ როგორც წესი ომამდელ პერიოდზე საუბრისას აფხაზებზე ყოველთვის დადებითად საუბრობენ, თავიანთ მეგობრებს იხსენებენ, ნაცნობებს, ნათესავებს, ოჯახის წევრებსაც, და ცდილობენ, რომ ნაკლები ისაუბრონ იმაზე, თუ როგორ ცუდად დააშორა მათ აი ამ ომმა ერთმანეთს. რაც შეეხება ომის შემდგომ პერიოდს, მუდმივი კრიტიკა არის როგორც წინა ხელისუფლებების, ისე ამჟამინდელი ხელისუფლების, ის აბუჩა დაგდებული დამოკიდებულება, რომ მაგალითად ამ წელს, ამ ახალ წელს, ან რაღაც აღდგომაზე სოხუმში ან ცხინვალში შეხვდებით, შეიძლება პოლიტიკური ელიტებისთვის ეს უბრალოდ განცხადებები იყო, თუმცა ეს ადამიანები, ეს მათი ცხოვრება არის და მუდმივად მოლოდინის რეჟიმში იყვნენ და ძალიან ბევრი ადამიანი, ქალბატონი იულიაც დამეთანხმება, ომის დამთავრებიდან პირველ თვეს ენგურთანაც კი ჩერდებოდა და თვეების განმავლობაში არც კი ფიქრობდნენ ეფიქრათ, ეპოვათ თავშესაფარი, იმიტომ რომ ეგონათ, რომ ყველაფერი ძალიან დროებითი არის, ყველაფერი მოგვარდება და აი ამას, აი ამ აზრს დღემდე თავისი განსხვავებული ფორმებით, მაგრამ დღემდე კვებავს ჩვენი პოლიტიკური ელიტა, როდესაც აი ამ პირობით დედლაინებს აწესებს, რომ აი ამ წელს, აი ამ დღესასწაულზე ყველაფერი შეიცვლება და ასე შემდეგ, იმიტომ რომ მუდმივად იმედი ცხოვრობენ და შემდეგ ძალიან დიდი იმედგაცრუება ბუნებრივი. რაც ამ საკითხებზე ვსაუბრობთ, ერთია ჩვენი საზოგადოების პერსპექტივა, მაგრამ მეორეა მთელი ეს სირთულეები, რაც დევნილებს აქვთ და პოლიტიკას ამ მიმართულებით როგორ არის დანახული, თუნდაც კონფლიქტის რეგიონების მხრიდან, ხო? ანუ გულისხმობ მეორე მხარეს, როგორ ხედავენ ამას სოხუმში ან ცხინვალში. ეხლა ამ კითხვას რატომ ვსაუბრობ? იმიტომ რომ ჩვენ როცა კონფლიქტების ტრანსფორმაციაზე, მშვიდობიან ტრანსფორმაციაზე ვსაუბრობთ, ჩვენ ვცდილობთ, რომ საქართველოს ხელისუფლების, საქართველოს სახელმწიფოს პასუხისმგებლობების გავაფართოვოთ და გარკვეულწილად კონფლიქტის რეგიონების მიმართ დამატებით პასუხისმგებლობები დავინახოთ, ხო, სახელმწიფოს, რასაც კონფლიქტის ტრანსფორმაციის გარკვეული პოტენციალი გააჩნია, ხო, შემოყვავს აქ პოზიტიური ვალდებულებების საკითხი, გარკვეული ბენეფიტებისა და სერვისების შეთავაზების საკითხი, გამყოფი ხაზის იქით მცხოვრები ადამიანებისთვის და ასე შემდეგ. ხო, საუბარი იმაზე, რომ საქართველო უნდა გახდეს გარკვეული, ხო, რაც ალტერნატიული პოლიტიკის შემოთავაზებელი კონფლიქტის გამყოფ ხაზების იქით მცხოვრების საზოგადოებისთვის და რაზე მიზიდულობის ცენტრი. და გარკვეულწილად პოლიტიკური ხედვები და სტრატეგიების ამოსაზრებებზე დგას, ხო, რომ საქართველომ და მოახერხოს ამ რეგიონებისთვის გარკვეული ალტერნატივების შეთავაზება, ხო, რომელიც მათთვის მისაღები და მიმზიდველი აღმოჩნდება. თუმცა აი ამ პირობებში, როდესაც კონფლიქტიდან თითქმის 30 წლის თავზე ჩვენს ქვეყანაში დევნილი თავს იკლავს სხვების
მთელი ეს დრამა და პოლიტიკური ტრაგედია, საერთოდ როგორ არის გაგებული თქვენი აზრით გამყოფი ხაზების იქით და რამდენად აზიანებს ეს კონფლიქტის ტრანსფორმაციის პროცესის იმ ლოგიკას, რასაც დღეს პრინციპში პოლიტიკური ელიტები სიზიარებენ. სიმართლე რომ გითხრათ, თამთა, ბოლო დღეებში რა გამოხმაურება იყო ვთქვათ აფხაზეთში ამ кейსზე, მე არ ვიცი, იმიტომ რომ იქ თავიანთი პრობლემები იყო ძალიან სერიოზული ამ დღეებში. Да, ეს ადამიანები ვის გვერდზე მაქვს რო შესაძლებლობა რო წავიკითხო. Უფრო შიდა პრობლემებით იყვნენ დაკავებულები, მაგრამ ყველა შეხვედრაზე, რომელიც აი წლების განმავლობაში იქნებოდა ეს უფრო ახლოს დღესთვის, თუ სულ დასაწყისში, ყოველთვის შეხვედრებზე აფხაზები ამ კითხვას სვამდნენ. აი რას აკეთებს სახელმწიფო დევნილებისთვის? იმიტომ რომ შენ თუ ვინმე სთავაზობ, რომ აი მოხდა კონფლიქტი, კი ბატონო, მოდი შევრიგდეთ და დავბრუნდით ჩვენ ქვეყანას ფარგლებში, შენ უნდა ანახო პოზიტიური მაგალითები, რომ შენ უკვე აქ მცხოვრებ ადამიანებს იმ პირობებს უქმნი, რომელიც მართლა შესანიშნავია და მიმზიდველია იმ მეორე მხარისთვის. ადრე საუბრები იყო, მე მას უსულ თავიდან კიდე გვეკითხებოდნენ აი მუსლიმ მესხეთებზე. იმიტომ რომ ესეც იყო აი 2005 წლამდე, სანამ ევროპის საბჭოს გადაწყვეტილება შევიდა ძალაში და სანამ საქართველოს გამოაცხადა ეს პროგრამა, ეს კითხვაც ყოველთვის იყო, აი ამ ადამიანები, ეს ადამიანები თუ დაბრუნდებიან, თქვენ რა პირობებს შევქმნით. მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ეს პოზიტიური ვალდებულება და კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა, რომ პრინციპში საქართველოს ხელისუფლების ვალდებულება იყო დებაყოფლობითი ვალდებულება, საერთაშორისო კანონმდებლობა არ ავალებდა სახელმწიფოს. ეს არის შიდა ქვეყნის საქმეები და თავრობა თვითონ მსჯელობს რა აიღოს თავის თავზე და რა არ აიღოს, მაგრამ რადგან უკვე აღებული გაქვს ეს ვალდებულება, უნდა შეასრულო. უნდა შეასრულო, იმიტომ რომ შენი მოქალაქეა და პრაქტიკულად მე დარჩებოდი დღესაც ვიქნებოდი სოხუმში, თუ არ მოხდებოდა ეს ომი, ხო? ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენ ამაზეც უნდა ვიფიქროთ, იქიდან როგორ ხედავენ ჩვენ სიტუაციას და ჩვენ პრობლემებს. ისევ ვიტყვი, რომ არამხოლოდ აფხაზებზე და რუსებზე უნდა ვიფიქროთ, არამედ სხვა ევროპულ ქვეყნებზეც ჩვენ უნდა ვიფიქროთ, იქ როგორ ხედავენ დევნილობის პრობლემას და როგორი ურთიერთობა შეიძლება იყოს იგივე უკრაინასთან, თქვა აღმოსავლური პარტნიორობის ქვეყნებთან, სადაც არის იზოლირებადი გადაადგილება. იმიტომ რომ საერთო ფენომენია და საერთო პრობლემაა. და 20 წლის შემდეგ რომ ისევ ჩვენ საუბრობთ, როგორც მაგრამ ახლაც მაგისტა პირველ ფენაზე მასლოვის პირამიდა, ხო, ეკონომიკურ უცხოს და არა იმაზე, რაც ამის ზევით უნდა იყოს. ეს ძალიან ართულებს ჩვენ სამოქალაქო საზოგადოების ურთიერთობას და საერთოდ ჩვენ კონფლიქტის ტრანსფორმაციას. ვფიქრობ, რომ კონფლიქტის ტრანსფორმაციისთვის აუცილებელია კარგი მაგალითები და არა მხოლოდ მაგალითები, არამედ кейსები, არამედ მთლიანად როეს პროგრამა, რომელიც დაწერილი იყო 2007 წელს, რო იყო უკვე შესრულებული. ისევ და ისევ ვამბობ, რომ უფრო მეტი ყურადღება უნდა იყოს, უფრო მეტი საშუალებები უნდა მოიძებნოს, როგორც შიგნით სახელმწიფოში, ასევე დონორების და პარტნიორების ჩართვით და საზოგადოება უნდა ამაზე იმშელოს, არა მხოლოდ ენჯიოები. საზოგადოება უნდა დასვას ეს როგორც საკითხი და როგორც მოთხოვნა. მადლობა. მალხაზ, შეგვიძლია თუ არა ვისაუბროთ იმაზე, რომ დევნილებს, რომელსაც განცდილი აქვს ეს ტრავმა, ხო? და რომელსაც ყველაზე მაღალი ინტერესი აქვს გარკვეულწილად დაბრუნების და საერთოდ კონფლიქტების თემის მიმართ, ხო? და რომელსაც ამავდროულად აქვს კავშირი აფხაზურ საზოგადოებასთან და კარგად იცნობს მას, ყველაზე მათი ინტერესები, მათი ხმა და ხედვები პირველ რიგში და ყველაზე მნიშვნელოვნად უნდა იყოს გათვალისწინებული ესა კონფლიქტის ტრანსფორმაციის რაიმე სტრატეგიაზე ან პოლიტიკაზე ვსაუბრობთ და უფრო მეტიც ხომ არ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ პროცესში დევნილებს განსაკუთრებული როლი შესრულება შეუძლია, იმიტომ რომ ისინი თქვათ იგივე აფხაზურ და უსურ საზოგადოებას უკეთ იცნობენ და მეტი კავშირებიც აქვთ და უფრო ძლიერი აგენტები შეიძლება იყვნენ კონფლიქტის ტრანსფორმაციის პროცესისთვის. ეს არის აბსოლუტურად ისეთი არამარტო კითხვა, არამედ თავისთავში პასუხსაც მოიცავს, იმიტომ რომ
ხანდახან ჩვენ რაღაც 50 წლის განმავლობაში გარკვეულ პერიოდებში იყო რაღაც სხვადასხვა ტიპის კონცეფციები, კონფლიქტის ტრანსფორმაციის, მოგვარების. Იყო ერთ დროს ასევე პოპულარული, რომ ეს დევნილებს, რადგან ტრავმირებული საზოგადოება და მათი, ასე თქვა, დამოკიდებულებები შეიძლება კონფლიქტური გამოცდილებით იყოს განპირობებული, ამიტომ ხმარჯობია, რომ ისინი ავარიდოთ, თქვა, ამ სამშვიდობო პროცესს, რადგან მოდი ჩვენ შევთანხმდეთ და მე, ასე თქვა, დაბრუნდებიან ისინი და რაღაცა ჩვენს მიერ შექმნილ რაღაცა ჩარჩოში, ასე თქვა, მოვათავსებთ და ეს არის ფუნდამენტურად არასწორი მიდგომა. იმიტომ რომ კონფლიქტის მოგვარებას როცა ვსაუბრობთ, ჩვენ ვსაუბრობთ აი ამ კონფლიქტით გაყოფილი საზოგადოებების შერიგებაზე, ხო? და ისინი არიან პირველ რიგში იქაური, იქ მოცხოვრებელი ადამიანები, რომლებიც იძულებული გახდნენ დაეტოვებინათ თავიანთი სახკარი. ახლა კულტურული ფაქტორიც უნდა შემოვიტანოთ მიმოქცევაში, ან საუბარში, რომ ადგილობრივი მოსახლეობა, დევნილები მათ შორის, სოხუმი მაგალითად ეს უნიკალური კულტურული გარემო, მულტიკულტურული რაღაცა ატმოსფერო, სადაც თქვა აფხაზი, ქართველი, სომეხი, რუსი, ესტონელი რაღაცა თვნიდა ესეთი გამოთქმარი practice of borderlands, ანუ რაღაცა საზღვრის კულტურა, რომ საზღვარი რომელიც კი არ ყოფს, არამედ რაღაცნაირად საკონტაქტო ზონა, ან უფრო სწორად რაღაც საერთო თანარსებობის სივრცე, სადაც მნიშვნელობა არ აქვს. ვინ ხარ წარმომავლობით, ხარ სოხუმელი მაგალითად, ხარ აფხაზეთიდან, ეს რაღაც ახმელთაშუა ზღვისპირა კულტურა რო ახსენეთ, ეს რაღაცა ზღვისპირა ქალაქის, ეს რაღაცა ღია, კულტურულად ღია, ასე ვთქვათ, სივრცის კულტურა, რომელიც ინკლუზიურია თავისი, ასე ვთქვათ, არსით და შეუძლია დაიტიოს სხვადასხვა წარმომავლობის ადამიანები და რაღაცნაირად თანაცხოვრების საინტერესო მაგალითი შექმნას და ეს გამოცდილება არსებობს. საბედნიეროდ ჯერ არ არის დაკარგული. ეს იდეალიზებულ სურათში სწორედ ეს შედის, ეს გამოცდილება. ეს იდეალიზება არ არის უბრალოდ რაღაცნაირად წარმოსახვის შედეგი, წარმოსახვა ემყარება გარკვეულ რეალურ გამოცდილებას. კი, მეორე ხოლმე ეს ნარატივი შეიძლება ამარტივებდეს კონფლიქტის სურათსაც, თქვა, პრობლემებს ჩქმალავდეს და რაღაცა რეალურ პრობლემებს გვერდის წევდეს, მაგრამ აბსოლუტურად მნიშვნელოვანია ტრანსფორმაციისთვის ამ ტიპის გამოცდილების წინ წამოწევა და აქტუალიზება. და ეს შერეული ოჯახების ფენომენი, თქვა, მაგალითი რაღაცნაირი თანაკლასელები, მეზობლები, აი ეს ხალხი, რომლებმაც ომი თავიანთ, ასე ვთქვათ, ცხოვრებაში ჰქონდათ, ამ ადამიანებს მეტი პოტენციალი და მეტი მზაობაც აქვთ, რადგან მათ იციან რა შედეგი მოუტანა ამ ომმა. თავიდან არავის არ ჯეროდა ეს კონფლიქტი რაღაც სერიოზულში გადაიზრდებოდა, რაღაცა კატასტროფა მოყვებოდა, ხო, ამ ყველაფერს, მაგრამ მე როცა 30 წელი გავიდა, ახლა უფრო მეტად აფასებიან ამ შედობას. და ამიტომაც უფრო ღია არის ჩემი აზრით დევნილი და მათ შორის აფხაზის საზოგადოება და ეს საერთო კულტურული პრაქტიკები, ტრადიციები, სუფრის კულტურა, რაღაცა და კავშირები შენარჩუნებული. კავშირების და ეს სოფლის აღქმის ტიპები მსგავსი, რომელიც აფხაზს და თქვათ ქართველს, ადგილობრივ მეგრელს, სვანს, ან ვიცი, რაჭიდან თუ იმერეთიდან ჩასახლებულ დევნილებს ჩამოუყალიბდა თანარჩუნების განმავლობაში, ეს ძალიან დიდი პოტენციალია, უბრალოდ ამას გამოყენება უნდა და თანმიმდევრული პოლიტიკა ჭირდება ამას, რომელსაც სამწუხაროდ ვერ ხედავ. ამავე თემის ქვეშ ზურა თქვენთან მექნება კითხვა. სოციალურ ქსელებში, საჯარო დისკუსიებში აი ეს კავშირები ან დიალოგი განყოფი ხაზის იქით აქეთ ცხოვრებს საზოგადოებებში როგორ ჩანს და თქვათ აი ეს მოსაზრება, რომ დევნილები კიდევ უფრო მეტად აფასებენ მშვიდობის ფას და მათ ეს პოტენციალი აქვთ ამ კავშირების ხო აღდგენის და ესე კულტურული სიახლოვე და ასე შემდეგ. აი რამდენად ჩანს ეს და როგორ ჩანს სოციალურ ქსელებში თუ სხვა ფორმატებში მიმდინარე დისკუსიებში? და ასევე აი ალბათ ერთ კითხვაც დამატებით, რაც კაპიტან იულიასთან დავსვით, ეს ამბები დევნილების პრობლემატიკა როგორ არის ანახული იქით საზოგადოების მხრიდან, თქვათ აი საჯაროობაში სხვადასხვა პლატფორმებზე? პირველ რიგში, როდესაც დავშვათ აფხაზურ სოციალურ ქსელებზე, უბრალოდ სოციალურ ქსელებში, აფხაზურ ჯგუფებზე და ადგილობრივი აფხაზური საზოგადოების დისკუსიებზე საუბარი,
უნდა გვახსოვდეს, რომ რეალობა შეიძლება სხვა იყოს, ხოლო საჯაროდ სოციალურ სივრცეში, ან იგივე მედიაში, სულ სხვა ტექსტებს ხედავდეთ, სულ სხვა განწყობებს ხედავდეთ. იმიტომ რომ მაგალითად წლების განმავლობაში რეფერალურ პროგრამაზე არც არაფერი იწერებოდა აფხაზურ მედიაში და სოციალურ ქსელშიც თავს არიდებდნენ ამაზე საუბრისგან. თუმცა სტატისტიკა ვიცით, რომ ის მზარდია და ბოლო ორი წელია, როდესაც აფხაზებმა თუნდაც იგივე ბჟანიას ინტერვიუს შემდეგ უფრო მეტი სითამამით დაიწყეს. თუმცა დღესაც კი თავს არიდებენ აი ამ თემას. იმის თქმა მინდა, რომ რასაც ხედავთ სოციალურ ქსელში, შეიძლება ბოლომდე არ ასახავდეს იმ რეალობას. თუმცა რას ხედავთ ჩვენ სოციალურ ქსელში? მაგალითად აფხაზურ საზოგადოებას იქიდან გამომდინარე, თუ რა იწერება, საბოლოოდ ჩამოყალიბებული არ აქვს თავისი დამოკიდებულება დევნილების მიმართ, ვინ არიან ეს ადამიანები. იმიტომ რომ ჩვენ აქ შეიძლება დავინახოთ ერთი მხრივ ძალიან რადიკალური პოზიცია, რომ ესენი არიან კოლონისტების შთამომავლები, რომლებიც თავიანთ სამშობლოში დაბრუნდნენ და არანაირი ბმა და კავშირი ჩვენ მათთან არ გვაქვს. და არის ასევე საკმაოდ ზომიერი და პოზიტიური განწყობები, რომლებიც აჩვენებენ, რომ ეს ადამიანები მათი მეგობრები, მეზობლები იყვნენ, ვისთანაც ერთად გაიზარდნენ. თუმცა აქვთ მთავარი პრეტენზია, ასე ვთქვათ, დევნილების მიმართ, რომ თქვენ რო გებრძოლოთ და უშვებ ჩვენ მხარეს, დარჩებოდით, ან თქვენთვის აფხაზეთი რო ყოფილიყო სამშობლო, სხვა პოზიციას დაიკავებდით. თუმცა ესეც ძალიან წინააღმდეგობრივი პოზიცია, ჩემი აზრით ელემენტარულ კრიტიკას ვერ უძლებს და შეიძლება ეს გამართლების მექანიზმიც კი იყოს, თუ კი ღრმა ჩაუღრმავდებით, თუ რატო იქნება ესეთი ნარატივები და დამოკიდებულება დევნილების მიმართ. აფხაზურ მედიაში, იგივე სოციალურ ქსელებში, თბილისის მიერ კონტროლირებულ ტერიტორიაზე დევნილების ცხოვრებით, მათი სოციალური პრობლემებით არავინ ინტერესდება. ზოგადად ჩვენ მხარეს ენგურს აქეთ მიმდინარე პრობლემებზე ძალიან ცოტა ინტერესია. ყოველ შემთხვევაში საჯაროდ არავინ არ საუბრობს, თუ კი რაიმე კრიზისი არ არის და რაიმე ან ანტირუსული დემონსტრაცია არ არის, ან რაღაც რუსეთთან ან კონფლიქტთან დაკავშირებით არ არის. რა ხდება, როგორი სოციალური პრობლემებია და პროცესებია, საქართველოს ამ მხრივ თითქმის არ არსებობს და აფხაზურ მედია საერთოდ არ აშუქებს საქართველოს. რაც შეეხება თვითონ დევნილ საზოგადოებას, მათი დამოკიდებულება აფხაზების მიმართ, ბუნებრივი აქაც ძალიან განსხვავდება ერთმანეთისგან ეს დამოკიდებულებები. ერთის მხრივ არის ეს ძმა და ნათესავი და ძალიან ახლო აფხაზის სახე. მეორეს მხრივ ეს არის ძალიან ცნობილი დისკუსია ქართულ საზოგადოებაში აფხაზი და აფსუას შესახებ. და არის, რა თქმა უნდა, ეს განწყობები, რომ ისინი არანაირი ჩვენი ძმები არ არიან, მტრები არიან და არანაირი დიალოგი, შერიგება და მსგავსი რამ არ შეიძლება იყოს. მე ვერ ვიტყვი და უშუალოდ არ არსებობს ემპირიული ბაზა, რომ თქვათ, რომელი განწყობა უფრო დომინანტურია, რომელი უფრო მაგალითად მარგინალურია. თუმცა კრიზისულ სიტუაციებში, კონკრეტულ მომენტებში, რაც განასხვავებს ზოგადად ქართულ და აფხაზურ სოციალურ ქსელებს, არის ის, რომ აფხაზური საზოგადოება უფრო მეტად ჰომოგენურია. შეიძლება საჯაროდ თავს არიდებენ კონფრონტაციას ერთმანეთთან და კრიტიკულ დისკუსიას, თუმცა თუ ავიღებთ ქართულ საზოგადოებას, ნებისმიერი შემთხვევა, რაც არ უნდა მოხდეს აფხაზეთში, ჩვენ მაშინვე ვხედავთ რამდენიმე ნარატივს ჩვენი მხრიდან. რაზეც უკვე ვთქვი, რომ ანუ ეს ნარატივები პარალელურად არსებობს და ერთმანეთს არ გამორიცხავს და ჩვენი საზოგადოებაც ამ მხრივ საბოლოოდ არ არის ჩამოყალიბებული, თუ ვინ არიან აფხაზები ჩვენთვის და რეალურად რა მოხდა ამ ომში. იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ ბოლო წლებში, განსაკუთრებით აგვისტოს ომის შემდეგ, როდესაც ტაბუ დაედო მთლიანად დისკუსიას კონფლიქტებთან დაკავშირებით და მთლიანად ეს კონფლიქტები ეთნიკურიდან სრულიად გეოპოლიტიკურ და რუსეთ-საქართველოს კონფლიქტად გადაიქცა, ჩვენ ხედავთ, რომ კიდევ ახალი ნარატივი გაჩნდა, რომ არა ეთნიკური კონფლიქტი, არამედ რუსეთ-საქართველოს შორის ომია და ეს განწყობები სხვათა შორის გავრცელებული ახალგაზრდებშიც.
რომლებსაც წარმოდგენად ძალიან ნაკლები აქვთ ეთნიკურ კონფლიქტზე და მეტიც. მათი წარმოდგენით თუ კი აღიარებ ეთნიკურ კონფლიქტის არსებობას, ესე იგი შენ ან ქართული მხარეც რაღაცნაირად დამნაშავია და თითქოს ცდილობენ აი ამ დანაშაულის თავიდან არიდებას და უფრო კომფორტულია, როდესაც ყველაფერი მიეწერება რუსეთ-საქართველოს შორის სახელმწიფოებს შორის დაპირისპირებას. თვითონ დევნილი საზოგადოებაც ასევე არის დაყოფილი. უნდა გავითვალისწინოთ, რომ აფხაზეთშიც იყო ქართული, ასე ვთქვათ, თემები, ქალაქები, სოფლები და რაიონები, სადაც ნაკლებად იყვნენ დაუშვათ აფხაზები და იქაურ ქართულობასაც ნაკლები კონტაქტი ჰქონდა აფხაზებთან, მაგალითად გალის რაიონი რო ავიღოთ, და განსხვავებული სურათი იყო გუდაუთაში, განსხვავებული სურათი იყო იგივე სოხუმში, რომელიც თლიანი აფხაზეთი რომ ავიღოთ, იქიდანაც კი ამოვარნილია კონტექსტიდან, იმიტომ რომ სულიად სხვა იდენტობას ქმნიდა და სულიად სხვა დამოკიდებულება იყო რაიონებსა და სოხუმს შორის, ისევე როგორც დანარჩენ საქართველოსა და აფხაზეთს შორის იყო სხვა დამოკიდებულება. ამ მხრივ ძალიან მრავალფეროვანი განწყობები არსებობს და ვფიქრობ, რომ თუ კი მიზანმიმართულად შევძლებ ჩვენ რომელიმე ამშვიდობისკენ ან შერიგებისკენ მიმავალ განწყობის უფრო მეტად წახალისებას, არა ხელოვნურად, არამედ ძალიან ბუნებრივად, იმდენად მდიდარ რესურსს ვნახულობთ არა მხოლოდ დევნილ საზოგადოებაში, არამედ არადევნილ საზოგადოებაში, რომ ზოგჯერ პირადად მიჩნდება განცდა, რომ ეს კონფლიქტი რამდენად ეთნიკური შეიძლება არის, იმდენად შეიძლება ძალიან ხელოვნურიც კი არის. მიუხედავად იმისა, რომ რა თქმა უნდა არსებობს ეს ობიექტური მოცემულობა, ობიექტური რეალობა, მაგრამ იმდენად კრთალი არის ზღვარი აი ამ პრობასა და სიყვარულს შორის, რომ ბოლომდე ვერ ხარ ჩამოყალიბებული რეალურად როგორ საზოგადოებებთან გაქვს საქმე. ეს არის ნამდვილად შინაგანად კულტურალ განწყობილი ერთმანეთის მიმართ განწყობილი საზოგადოება, თუ ფუნდამენტურად ან მეგობრობისთვის ან ერთმანეთისთვის ძალიან ახლო საზოგადოებებზეა საუბარი. მადლობა, ფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო დისკუსია იყო და ბევრი პერსპექტივიდან მრავალშრიანად დავინახეთ ეს საკითხი. ჩვენც ვიზიარებთ, რომ სამწუხაროდ საზოგადოებრივი განხილვები, პოლიტიკური განხილვები დევნილთა საკითხებს აღარ ეთმობა და ჩვენი როგორც საზოგადოებრივი ორგანიზაციის პასუხისმგებლობაც გონია ეს და ნამდვილად გსურს, რომ მომავალში ამ საკითხებზე მსჯელობას, პოლიტიკის ცვლილებას ხელი შეუწყოთ. ნამდვილად პირველი ტალღა ეს იყო აგვისტოს ომის შემდგომი რეალობა, როცა საკითხის გეოპოლიტიზებამ შიდა პოლიტიკურ ორი კონტექსტები ამ თემას წაართვა. თუმცა შემდგომში უბრალოდ იმდენად სტაგნაცია ჩანს კონფლიქტების ტრანსფორმაციის მიმართულებითაც, რომ გარკვეულწილად აი ამ შეჩერებულმა და დაპაუზებულმა მდგომარეობამ გაართულა ამ საკითხების დღეს წესრიგში დაყენება, მათი აქტუალიზება და ასე შემდეგ. თუმცა აშკარაა, რომ ჩვენ გვქონდა არამხოლოდ ომი, არამედ ჩვენ ვართ გაყოფილი საზოგადოება და დევნის ეს გამოცდილებები ძალიან მძიმე რეალობად იქცევა ერთი სოციალური ჯგუფისთვის და ეს თქო ჩვენი მოსახლეობის ძალიან დიდ ნაწილში, მათ შორის იწვევს ეკონომიკურ და სოციალურ მარგინალიზაციას, ხო აი როგორც ეს აწყმოდან ამოვარდნილობას, რაზეც ვისაუბრეთ და ნამდვილად მთლიანად ეს კონტექსტი სოციალურ უიმედობას წარმოშობს და დევნილთა საკითხების დაყენება ჩვენ ნამდვილად მნიშვნელოვანია, რომ ფართე კუთხით მოვახდინოთ, ეს არ იყოს მხოლოდ სოციალური და ეკონომიკური საკითხები და ვისაუბროთ იმ რეალურ პოტენციალზე, რომელიც ამ ადამიანებს მათ მეხსიერებას, კულტურას, იდენტობას აქვს კონფლიქტის ტრანსფორმაციისთვის და მათი ხმა უფრო მეტად გავიგონოთ. ბუნებრივია, რომ პოლიტიკურ საზოგადოებრივ პროცესებში დევნილი საზოგადოების მონაწილეობა და კარების გახსნა, ხო, ამგვარი დისკუსიების მათთვის ფუნდამენტურად მნიშვნელოვანია და პრინციპში დღეს ჩვენი სტუმრების დიდ ნაწილს სწორედ ამგვარი მძიმე გამოცდილება აქვს და უკვე არა მხოლოდ პირადი გამოცდილებით, არამედ უკვე აკადემიური, ხო, პოლიტიკური და სხვა საქმიანობებით ცდილობენ ამ საკითხებზე მუშაობას. დიდ მადლობას გითხრით კიდევ ერთხელ და დიდი მადლობა თქვენ.
მადლობა. მადლობა.